სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ სამომხმარებლო ინდუსტრიული და სამშენებლო პროდუქტების უვნებლობის უზრუნველსაყოფად სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ღონისძიებების აუდიტის ანგარიშის მიხედვით ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტოს არ აქვს შესრულებული DCFTA-ით განსაზღვრული აქტივობა, რაც რისკების შეფასების სისტემის დანერგვას გულისხმობდა. Სააგენტოში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაში არის, არ არის შემუშავებული სტანდარტული საოპერაციო პროცედურა. Აუდიტის ანგარიში ასევე აღნიშნულია, რომ ბაზარზე ეფექტიანი ზედამხედველობისთვის ნიშნულოვანი არის პრიორიტეტების განსაზღვრა თუ რა მიმართულებით არის უმჯობესი მისი რესურსის გამოყენება მაქსიმალური შედეგების მისაღწევად და რამდენადაც ბაზარზე პროდუქტების რაოდენობა საკმაოდ დიდი არის, ხოლო ზედამხედველობის განხორციელებული ორგანოს რესურსები კი შეზღუდულია. Რა დადგინდა აუდიტის პროცესში ბაზრის ზედამხედველობის სააგენტოდან გამოთხოვილი ინფორმაციის შესწავლის შემდეგ და რა რეკომენდაციას გასცემს აუდიტის სამსახური? დეტალებს მოვიკითხავთ ახლა სტუმართან ერთად. BMG სტუდიას თორნიკე შერმადინი აუდიტის სამსახურის ეკონომიკური საქმიანობის სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსი შემოუერთდა. დილამშვიდობისა, თორნიკე. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მობრძანებისთვის, დიდი მადლობა. თორნიკე, დავიწყოთ პირველ რიგში აუდიტის შედეგებით და იმ მიგნებებით, რაც ანგარიშმა აჩვენა. საკმაოდ ბევრი დარღვევა გამოვლინდა, მათ შორის არის შესრულების შეფასების ნაკლოვანებები, რაც ყველაზე მთავარი ალბათ წლიური სტრატეგიული მიგნებები, სადაც არ არის არაფერი გაწერილი და რასაკეთებს ზედამხედველობის სააგენტო ყოველ შემთხვევაში უცნობი არის ანგარიშის მიხედვით. Რა არის ყველაზე მთავარი ნაკლოვანება? მოგახსენებთ, აუდიტი ეხებოდა 2020-2022 წლებს, 3 წელი შევისწავლეთ. თვითონ სააგენტო, ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტო არის ახლა შექმნილი, ანუ ინფორმით რა ფორმითაც ახლა ფუნქციონირებს, რამდენიმე წლის შექმნილია. მათ გარკვეული ქმედებები განახორციელეს თავიანთი დებულებით განსაზღვრული მიმართულებით, თუმცა რჩება გამოწვევები. ჩვენ 12 მიმართულება დავაიდენტიფიცირებთ, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე მოგახსენებთ და გავეცით 8 რეკომენდაცია. ალბათ პირველ რიგში უნდა ავხსნათ ზოგადად ანუ სააგენტო რა საქმიანობს. სააგენტოს აკისრია ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, იქიდან გამომდინარე, რომ ემსახურება პირდაპირ საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოებას. ისინი ამოწმებენ ინდუსტრიულ, სამშენებლო და სამომხმარებლო პროდუქტებს, ანუ არასაკვები პროდუქტები რაც არის, საკვებ პროდუქტებს ურსაციანული სააგენტო აკონტროლებს და სხვა დანარჩენს აღნიშნული სააგენტო. Თუმცა აქაც ეს პროდუქტები, პროდუქტთა ჩამონათვალი, რომელიც შედის კონტროლის სფეროში აღნიშნული სააგენტოსი, არის შეზღუდული. ჩვენი აუდიტის პერიოდში სულ იყო 12 რეგლამენტი, ანუ 12 მიმართულება, რომელსაც სააგენტო ამოწმებდა. აღნიშნული რეგლამენტები დამტკიცებულია საქართველოს მთავრობის მიერ და ყოველწლიურად ემატება, შეიძლება მომავალ წელსაც და ასე შემდეგ კიდევ გაიზარდოს. ეს პროდუქტები იყო სამშენებლო პროდუქტები, იყო სათამაშოები, აირაცაწვავზე მომუშავე მოწყობილობები, მანქანადანადგარები, პირადი დაცვის საშუალებები, მაგალითად იმ მშენებლობაზე რასაც იყენებენ ჩაფხუტები, ვარდნისგან დამცავი ბადე შეიძლება იყოს და ასე შემდეგ, ხო? ეს სულ იყო 12. რატომ არის მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ის, რომ უსაფრთხოებასთან არის პირდაპირ დაკავშირებული და მეორე ის, რომ 2014 წელს ასოცირების ხელშეკრულების შემდგომ მოგეხსენებათ, რომ გაფორმდა ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის შესახებ სივრცის ხელშეკრულება DCFTA-ის სახით. DCFTA არის აბრევიატურა და აღნიშნული შეთანხმება ევროკავშირთან ითვალისწინებს ზუსტად აი ამ სამომხმარებლო, სამშენებლო ინდუსტრიული პროდუქტების მიმართულებით ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოვებას და იდგმება ნაბიჯები ამ მიმართულებით. შესაბამისად, ერთის მხრივ ეს არის ევროკავშირის მოთხოვნები, რომელზეც ჩვენ განვაცხადეთ თანხმობა, რომ ჩვენ ამას გავაკეთებთ საქართველოს მთავრობა და მეორის ფრი უსაფრთხოებას ეხება. ცნობადობაც არის პრობლემა აღნიშნული სააგენტოს მოსახლეობის დიდმა ნაწილმა არის ის ამ კომპანია ამ სააგენტოს საქმიანობის შესახებ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა სულ ჩვენ რაც ვნახეთ სულ არის 7 საჩივარი განცხადება შესული მოქალაქეების მხრიდან გარკვეული პროდუქტების შემოწმების მოთხოვნის მიზნით ესეც მიუთითებს იმაზე რომ აღნიშნული სააგენტო შესახებ ჯერ ცნობადობა მაღალი არ არის. Ასევე იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ გვესმის რომ სააგენტო ახლა შექმნილია ძალზე მნიშვნელოვანია სტრატეგიის არსებობა. ამ სტრატეგიით უნდა იყოს განსაზღვრული მიმართულებები, რა მიმართულებით აპირებს განვითარებას სააგენტო, ბაზარზე ზედამხედველობის ფუნქციების შესრულებას რა მიმართულებით აპირებს და როგორ იქნება როგორ დაფარავს, როგორ მოიცავს იმ მანდატს, რა მანდატიც მას მისცა თავრობამ. Თორემ რო შევახსენოთ, ეს სააგენტო ფუნქციონირებს 4 წელიწადია, არასრული 2019 წლის ბოლოს შეიქმნა, 2020 წლის არასრული 4 წელიწადია. მთავარი რაც თვალს შრის აუდიტის სამსახურის 8 რეკომენდაციას შორის არის თქვენი რეკომენდაცია მას შესახებ რომ სააგენტოს დღემდე არ აქვს ჩამოყალიბებული გრძელვადიანი გეგმა. Meores მხრივ ნაწილი კი არა და უმეტესობა თქვენ თვითონაც უკვე თავი მოუყარეთ ამ რეკომენდაციებს. Სააგენტო და სახელმწიფო უწყება, რომელსაც არ აქვს ძელვადიანი ხედვა განვითარებისა. მე პირადად არ მიმაჩნია ეს 4 წელიწადი ცოტა დრო საიმისოთ, რომ სააგენტოს თავი უკეთ დაემკვიდრებინა. Თქვენ იქვე აღნიშნავთ, რომ საკანონმდებლო ინიციატივების ნაკლებობა არის და გასაკეთებელია, რაც გაზდიდა იმავდროულად ეფექტურობას. DCFTA-ის განაცვლამ გავწიოთ ცოტა შორს. არ ჩანს არანაირი ინდიკატორი, რითაც შიგნით ან გარედან მოხდებოდა ეფექტურობის შეფასება. Აუდიტის სამსახურმა ესეც დაწერა. თავად სააგენტოს რა რეაგირება ჰქონდა კომუნიცირებისას? იყო თუ არა რაიმე შემხედრი არგუმენტები? ნუ გარდა იმისა მეც უბრალოდ თორნიკეს სიტყვას დავამატებ ჩემსას რომ მოგზანდით და ვისაუბროთ ამ სამსახურზე რომ მეტად გაიგოს საზოგადოება მისი არსებობის შესახებ არა მარტო საჩივრების გამო არამედ საიმისოთ რომ მისი ეფექტურობა გაიზარდოს ან ჩემი კითხვა მდგომარეობს მათი პოზიცია რა იყო როცა თქვენ აღნიშნულ დასკვნა რეკომენდაციებს დებდით მაგალითად სტრატეგიული გეგმის განვითარების მიმართულებით მათი პოზიცია იყო ის რომ ისინი ელოდებოდნენ ასე ვთქვათ წამყვან ქვეყნებს საუკეთესო პრაქტიკის გასაზიარებლად თუმცა ამ დროისთვის თვითონ სააგენტოს 2022 წლისთვის უკვე ჰქონდა ამ DCFTA-ით განსაზღვრული ვალდებულება რომ სტრატეგიული გეგმა უნდა ყოფილიყო თუმცა სხვა წამყვან ქვეყნებსაც ევროპულ ქვეყნებს ჰქონდათ უკვე სტრატეგიული გეგმები ამ დროისთვის და შეიძლებოდა ხემძღვანელობა ან შეიძლებოდა თუნდაც დაწყება და მერე შემდგომში განახლება. Აღნიშნული ქვეყნები, ისეთები როგორიც არის, რა ვიცი, გერმანია, ფინეთი და ევროკავშირის სხვა ქვეყნები 4 წლიან გეგმას შეიმუშავებენ ხოლმე როგორც წესი და შემდგომ მუდმივად განაახლებენ. Მაშინ როცა მოვაპატიეთ, ჩაგეჭრებით, მაშინ როცა საქართველოში წლიური გეგმის არარსებობაზეც მიუთითებთ თქვენ ერთ-ერთ მიგნებაში. დიახ, ანუ გეგმები როგორც ასეთი დასახული. დიახ, ანუ აი სტრატეგიულ გეგმას უნდა მოყვებოდეს მე სამუშაო დონეზე, სამოქმედო გეგმა, მე კვარტალური გეგმა და ასე შემდეგ. ანუ ეს გეგმები, კვარტალური გეგმები არსებობდა, თუმცა არ ქონდა ამას რაღაცა ასე თქვა სტრუქტურირებული ფორმა დამტკიცებული სახით ეს არ არსებობდა. Მინდა კიდევ ხაზი გაუსვა რას რომ ესე იგი სააგენტოს რა შესაძლებლობები აქვს რა მანდატი აქვს ერთი ეს არის იმპორტის წინასწარი შეტყობინებები ანუ იმპორტზე რო შემოდის ის პროდუქტი რომელიც ექვემდებარება ამ სააგენტოს კონტროლს იმპორტიორი ვალდებულია წინასწარი შეტყობინება დაარეგისტრიროს შემოსავლების სამსახურის პორტალზე და სააგენტო ამას ადასტურებს ანუ განიხილავს ამ განაცხადს და ნუ ან გასცემს დადებით დასკვნას რეკომენდაციას ან უარყოფით რეკომენდაციას შემოტანაზე. Ამის შემდგომ უკვე როდესაც მოხდება პროდუქტი საქართველოს ბაზარზე, არსებობს კიდევ ორი საშუალება. Ერთი, რომ შემოწმეს დოკუმენტურად, რამდენად აქვს იმ პროდუქტს, სარეალიზაციოდ გამოტანილი პროდუქტის ყველა დოკუმენტაცია, რაც საჭიროა, მაგალითად ხარისხის სერტიფიკატი, წარმოშობის სერტიფიკატი და ასე შემდეგ. და მეორე არის ლაბორატორიული ტექნიკური შემოწმება. ეს ლაბორატორიული ტექნიკური შემოწმება განხორციელებული არის სათამაშოებზე და სამშენებლო პროდუქტებზე, ისეთ სამშენებლო პროდუქტებზე, როგორც არის ცემენტი და არმატურა, მაგრამ მხოლოდ ამით შემოიფარგლება ეს ტექნიკური შემოწმება და დანარჩენი ეს სფერო დარჩენილი არის მხოლოდ დოკუმენტური შემოწმებებით მოწუდება მხოლოდ. ამის პასუხი სააგენტოდან არის ის, რომ საქართველოში მწირია ლაბორატორიები, რომლებსაც შეუძლიათ აღნიშნული მიმართულებით დასკვნების გაცემა, საზღვარგარეთ გაგზავნა თუნდაც აი გამათბობლის, აირად საწვავზე მომუშავე გამათბობელი არასოდეს არ შემოწმებულა სააგენტოს მიერ ტექნიკურად, დოკუმენტურად შემოწმებულა, მაგრამ ტექნიკურად არა. ძირითადი შემოწმებები მოდის სათამაშოებზე. არწნევის ქვეშ მომუშავე მოწყობილობები, არწნევის ქვეშ ყოფილი მარტივი ჭურჭლები, შეცდომაში შემყვანი პროდუქტები. მე ვამბობ ხოლმე და ხოლმე იმას, რაც თქვენს დასკვნაშია. ბაზარზე ბავშვების მომხმარებლებისთვის რეზისტენტული სანთებელები, ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, აირად საწვავზე მომუშავე მოწყობილობები, მანქანა დანადგარები, პოტენციურად ფეთქებად საშიშ გარემოში გამოსაყენებელი მოწყობილობები და დამცავი სისტემები. ეს ის რაც არ არის, მაგრამ მიღმა ამისა აუდიტის სამსახური პირდაპირ მიანიშნებს, რომ სააგენტო, მოდი აქაც ციტირებას გავაკეთებ, რომ ვიღაცა მარჩა მithვალოს პერეფრაში, სააგენტო სრულად არ ფლობს ინფორმაციას მის მანდატში შემავალი თითეული საზედამხედველო პროდუქტის ლაბორატორიული მომსახურების შესაძლო მიმწოდებლისა და მოსაოდნელი ხარჯების შესახებ. მე მგონია, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შეიძლება თვლიდეთ, რომ 4 წელიწადი ცოტა დრო არის სააგენტოს არსებობისთვის, საკმარისი მეტი რეკომენდაცია და მიგნებებია აუდიტის სამსახურიდან, რო ჩაითვალოს, რომ სერიოზული რეორგანიზაცია და რეფორმირება არის საოპერაციო ნაწილში საჭირო. ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ამ საკითხში არის რისკის შეფასება, სააგენტოს ხალხს შეზღუდული ადამიანური რესურსი და ტექნიკური შესაძლებლობები. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია რისკი შეფასდეს სწორად და სწორად განისაზღვროს ის, თუ რა უნდა შევიდეს გეგმაში შესამოწმებლად. რისკის შეფასების თუმცა გეგმაში შესვლამდე რა ხდება ბაზარზე? ანუ ერთია, რომ ზედამხედველობის სააგენტომ შესაძლო ამის შემდეგ უკვე შემოწმება დაიწყოს, თუმცა ბაზარზე რამდენად განვითარებული არის იმ ლაბორატორიული მომსახურების მიმწოდებლები, ყავს ბევრი, საერთოდ არ ყავს, იმიტომ აქამდე თუ არ ხდებოდა შესაბამისად ეს სფეროც განუვითარებელი იქნება ხო ქვეყანაში? დიახ, არსებობს გარკვეული ლაბორატორიები, რომელთაც აქვს საშუალება, რომ შეამოწმონ მოწყობილობები დაუშვათ ან სხვადასხვა, მაგრამ ყველა რეგლამენტით განსაზღვრული ყველა საშუალების შემოწმება საქართველოს შესაძლებელი არ არის. ამ მიმართულებითაც ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, რომ სააგენტომ გააკეთოს კომუნიკაცია მსგავსი აკრედიტაციის მქონე ლაბორატორიებთან, რომ გაჩნდეს, ასე ვთქვათ, თუ დაინახავენ, რომ არის მოთხოვნა ამ შემოწმებაზე, მაშინ ეს ლაბორატორიები იქნებიან მეტად მოტივირებულები, რომ სერვისები დაამატონ და აღარ მოხდეს გაგზავნა საზღვარგარეთ. და ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ როგორ ხდება შერჩევა. სააგენტოს თანამშრომლები ნახულობენ უკვე ბაზარზე გამოტანილ, დახლებზე გათავსებულ პროდუქტებს და აქედან იწყება შერჩევის პროცესი ძირითადად. ძირითადი არის ეს, თუმცა თუ მოხდება აღმოჩენა ასეთი პროდუქტის, მე შემდეგ უკვე ამის შემდეგ სააგენტოს აქვს საშუალება, რომ ან შეაჩეროს რეალიზაცია, ან პროდუქტი გამოითხოვოს მომხმარებლებისგან, ან გაანადგუროს. თუმცა ანუ განადგურების შემთხვევა არასოდეს არ ყოფილა, რეალიზაციის შეჩერების მოთხოვნა იყო და შეჩერებულა ეს რეალიზაციები გარკვეულ შემთხვევებში, ასევე გამოთხოვის შემთხვევებიც ყოფილა, მაგრამ მცირე რაოდენობით. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე დაჯარიმების მექანიზმი. ჩვენ ვთვლით, რომ ის ჯარიმების ოდენობები ვერ უზრუნველყოფს პრევენციას, რადგან ძალიან მსხვილ მწარმოებელსაც, რეალიზატორსაც და მცირე ზომის რეალიზატორსაც ერთი და იგივე ზომის ჯარიმები შეიძლება შეეფარდოს. მაგალითად, წარმოიდგინეთ, ცემენტის მწარმოებელი ან რეალიზატორი შეუმტანიდან რეალიზატორი შეიძლება დაჯარიმდეს 500 ლარით და ასევე სათამაშოების პატარა მაღაზია, რომელსაც ბრუნვა შეიძლება ძალიან მცირე კონდეს, ანალოგიურად ისიც შეიძლება 500 ლარით დაჯარიმდეს. Ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ამ მიმართულებითაც გავეცით რეკომენდაცია და ვთვლით, რომ ეს პრაქტიკა არის გადასახედი, რომ მოხდეს ისეთი მექანიზმები შემუშავება, რომელიც რეალურად შედეგს გამოიღებს პრევენციის თვალსაზრისით და გამოსწორების თვალსაზრისით. Ქონდა შემთხვევები, ვნახეთ ჩვენ შემთხვევები, როდესაც მოხდა რეალიზაციის შეჩერება, გაიცა ამის ბძანება, თუმცა ეს რეალიზაციის შეჩერების მოთხოვნა არ იყო დაცული. Ან იყო დაცული ზოგიერთ შემთხვევაში, მაგრამ აი ამის შემდგომ უკვე სააგენტო როგორ მიყვება ამ პროდუქტებს, ხო არ მოხდა ამ რეალიზაციის შეჩერების დროს დაუშვათ გადაყიდვა და სხვა სარეალიზაციო წერტილიდან სხვა ობიექტის, სხვა კომერციული ოპერატორის მიერ ისევ მოსახლეობაში გავრცელება, ამის მიყოლას, ასე ვთქვათ, სააგენტო უკვე აღარ აკეთებს და ჩვენი აზრით ეს ძალიან ეფექტიანი იქნებოდა თუ ეს ჯაჭვი, ასე ვთქვათ, მთლიანად იქნებოდა გამოვლენილი. და ერთსაც დავამატებ, ანუ სააგენტოს აქვს თავის ვებგვერდზე განთავსებული იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რომელი პროდუქტებიც მათ მიიჩნიეს მავნეთ, მაგრამ ეს არის მწირი ჩამონათვალი და თან არის 95% სათამაშოები. ანუ აი, როდესაც ჩვენ ამ სააგენტოს ვებგვერდს ვათვალიერებთ და იმ პროდუქტების ჩამონათვალს დავინახავთ, ანუ რო არ ვიცოდეთ ამ კომპანიის, ამ სააგენტოს საქმიანობა, ვიფიქრებთ, რომ მხოლოდ სათამაშოებს ამოწმებენ. აი ეს ხო, ბევრი ნაკლოვანება არის და შესაბამისად სამუშაოც ბევრია. BMG აუცილებლად მიყვება ამ თემას. მადლობა თორნიკე გადაცემაში სტუმრობისათვის. თორნიკე შერმადინი აუდიტის სამსახურის ეკონომიკური საქმიანობის სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენთან ერთად.